მოგესალმებით გოგათივიზე, მარტივი მეთოდები თუ როგორ უნდა დავზოგოთ თანხამ. მაშასე უარი თქვით არასაჭირო ხარჯებზე, შეზღუდეთ კაფეში ჭამა, იქ შეგიძლიათ განსაკუთრებული შემთხვევის დროს წახვიდეთ. საკვების ფასები დაწესებულებებში გაცილებით მაღალია, ვიდრე სახლში მომზადებული კერძების. გამართეთ შუქი იმ ოთახში, სადაც არ ხართ და ნუ დატოვებთ ელექტროობას ქსელში ჩართულს. თქვენ დაზოგავთ ელექტროენერგიას თუ ხშირად გამორთავთ ყველა მოწყობილობას, რითაც მოცემულ მომენტში არ სარგებლობთ. გამორთეთ სატელევიზიო პაკეტი, თუ ტელევიზიის გაფართოებული პაკეტით სარგებლობთ ყოველთვიურად საკმაოდ ბევრ თანხას ხარჯავთ. შეგიძლიათ დაზოგოთ თანხა და გაცილებით ბიუჯეტური სერვიზით ისარგებლოთ. არ დაუშვათ იმპულსური ხარჯი. მაღაზიებში სიარულმა შეიძლება წამიერი გადაწყვეტილების მიღება გაიძულოთ. ხშირად ხდება, რომ ყიდულობთ ნივთებს, რომლებსაც არასდროს ვიყენებთ. გააკეთეთ მარაგი, თუ მარკეტში აქცია, აუცილებლად ისარგებლეთ. შეგიძლიათ გააკეთოთ მარაგი იმ პროდუქტებზე, რომლებსაც შენახვის დიდი ვადა აქვთ: მარილი, შაქარი, მაკარონი, ბურღული, ზეთი და სხვა. შესაძლოა ერთბაშად მოგიწიოთ დიდი თანხის გადახდა, მაგრამ საერთო ჯამში ჭკვიანურად დაზოგავთ. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგათივი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. მოიწონეთ და გააზიარეთ.